სიტყვის ღვთის ამსახურდა თანამოსაგრეო და ანდრიას გადაგებისა წარმართებო. ქართულთა განმანათლებელო და სულისაწმინდის აქნარონინო, ევედრე ქრისტეს აღმერთსა, შეწყალება სულთა ჩვენთათვის. ამინ. დღეს ახალი სტილით პირველების წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია დღესასწაულობს ქართველთა განმანათლებლის წმინდა მოციქულთა სწორი ნინოს საქართველოში შემოსვლას და მოიხსენიებს წმინდა მღვდელმოწამე პატრიკიოს, პრუსელეპისკოპოს, ასევე აკაკი მენანდრეს და პოლიენოს ხუცესებს, წმინდა მოწამე კალუთა ეგვიპტელს, ღირს იოანეს, გუთელეპისკოპოს, წმინდა კეთილმორწმუნე მთავარს დიმიტრი დონელს. წმინდა ნინოს შემოსვლა საქართველოში, ეს იყო გვირგვი, ეს იყო საოცარი წყალობა ღვთისა და განსაკუთრებული მადლი, რომელიც მოიფინა მთელ საქართველოს. ბრძანა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილიამ. წმინდა ნინოს ქადაგებით ნათელი იყო ქართველმა ერმა და მისი წყალობით მოვიშორეთ ჩვენ სიბნელე წარმართობისა. დედა ნინომ მოგვანიჭა მართლმადიდებლობა, რომელიც შეესისხ ხორცა ქართველებს და შემდგომში ჩვენი ისტორიული ცხოვრების წარმმართველი გახდა. საგვირველია 14 წლის გოგონას გამბედაობა. პატარა ნინო წამოვიდა წარმართულ ქვეყანაში, რათა თაყვანი ეცა პირველ საუკუნეში ჩამოგზანებული მაცხოვრის გვარდისთვის. არაშინებდა უამრავი განსაცდელი გზად რომ ხვდებოდა. ყოვლად წმინდა ღვთისმშობელი მოუძღოდა თავისი წილხვედრი მიწისაკენ მომავალ ქალწულს. იბერიაში ჩამოსული არმაზის გერბის დღესასწაულს შეესწრო. გულმხურვალედ შესთხოვა უფალს ამ ქვეყნის მკვიდრთ ცხოვლად შეეგრძნოთ ჭეშმარიტი ღმერთის ერთადერთობა, ყოვლის შემძლეობა. უდიდესმა რწმენამ და უფლის სიყვარულმა უზარმაზარი გერბის დამსხვრევის ძალაც მისცა და მთელი ერის ქრისტიანობაზე მოქცევაც შეეძლო. ამიტომაც არა დღეს ნინოს ხსენება სიხარულისა ღირს არს. დღესვე არის ხსენება წმინდა იოანე გუთელი ეპისკოპოსისა, რომლის სახელით საქართველოსთანაც დაკავშირებული. წმინდანი მერვე საუკუნეში მოღვაწეობდა. იგი სიღრმეშივე აღიკვეცა ბერად, იერუსალიმის წმინდა ადგილები მოილოცა და სამი წლის შემდეგ დაბრუნდა სამშობლოში. ამ ხნის განმავლობაში ხატმებრძოლ იმპერატორს კონსტანტინე კოპრონიმს განედევნა გუთელი ეპისკოპოსი. იგავურ ქრისტიანებს თავიანთ სულიერ წინამძღვრად წმინდა იოანე უდიდებს. ამიტომ სთხოვეს მას ეტვირთა ეპისკოპოსობის ჯვარი. აღსანიშნავია, რომ იმ ხანად მთელი მსოფლიო მწვალებლობას მოეცვა და მხოლოდ საქართველოში იყო მართლმადიდებელი სარწმუნოება შეურყვნილი. ამიტომაც წმინდა იოანე ჩვენს ქვეყანაში ჩამოიყვანეს ეპისკოპოსად, რომ დაესხათ ხელი. უკან დაბრუნებული მღვდელმთავარი მალე იძულებული გახდა დაეტოვებინა სამწყსო. იგი ხაზართა დევნას გაერიდა და ამასტრიდაში დაახლო 4 წელი. წმინდა იოანე 40 დღით ადრე წინასწარმეტყველო საკუთარი სიკვდილი. მან მშვიდობით შეხვედრა სული უფალს. წმინდა მღვდელმთავარი პართენიდის მონასტერში დაასაფლავეს. მის წმინდა ნაწილებთან უამრავი კურნება თუ სხვა სასწაული აღესრულებოდა. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.